ტოლვით და განსახლების სამინისტრო იმ ოჯახების დოკუმენტაციის შესწავლა დაასრულა, რომლებსაც 20,000 ლარის ფარგლებში საცხოვრებლით უზრუნველყოფს. უწყებაში სულ 800 განაცხადი იყო შესული, სამინისტრომ კი შემდგომი რეაგირებისთვის 35 შეარჩია. აქედან 18 აჭარის რეგიონიდან იყო გაგზავნილი. დღეიდან ამ ოჯახების საბუთების მონაცემების ვიზუალური დამოწმება ხდება. დადასტურების შემთხვევაში მათ საშუალება ექნებათ 20,000 ლარის ფარგლებში მოიძიონ საცხოვრებელი, რომელსაც სახელმწიფო შეუძლებს. მათ ასევე შეუძლიათ საკუთარი დანაზოგის არსებობის შემთხვევაში ისარგებლონ თანადაფინანსებით. თუ კი დოკუმენტებში ასახული ვითარება ვიზუალური გადამოწმებისას არ დადასტურდება, ისინი დახმარებაზე უარს მიიღებენ. ტოლვითა და განსახლების სამინისტროს სპეციალურ ჯგუფში, რომელიც მონაცემებს გადაამოწმებს, აჭარის ჯანდაცვის სამინისტროსაგან ორი წარმომადგენელია არჩეული. დღეიდან მარეგულირებული კომისიის რამოდენიმე წევრი უკვე გაემგზავრა ადგილზე ამ ოჯახების გადასამოწმებლად. მოხდება მათი მონიტორინგი, გადაგზავნილი დოკუმენტაციის დადასტურება. ამის შემდეგ ალბათ სასურველია, რომ ასეც იყოს, საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული მათთვის საცხოვრებლის სახლის შესყიდვის მიზნით. ეს არის 20,000 ლარიანი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ეკომიგრანტთათვის ამ თანხის ფარგლებში საცხოვრებლის სახლების შესყიდვად. კომისიის მეორე სხდომა და 72 ოჯახის მიმართ იქნა მიღებული დადებითი გადაწყვეტილება. ეს დაახლოებით 800 განაცხადიდან შეირჩა 72 ოჯახი, რომლებსაც ყველაზე მაღალი ქულები აქვთ. და ამ წუთში მიმდინარეობს ადგილზე გადამოწმება და ადგილზე გადამოწმების შედეგად ამ 72 დადებითი გადაწყვეტილებიდან 34 ოჯახის მიმართ მოხდება ბინის შეძენა.